შედავ საკუთარი მსახურისთვის საქართველოს ფშაი. ისე ვარ მეუტარაკები. აბა, მსახურს რა უფლება აქვს? მათე. მათე. შენთვის რომ მეთქვა წამოვავდგეთ და გავიქცეთ თქო. იმაში რა შეფიქრებდი ჩემზე? და რატომ უნდა გავიქცეთ? რა ვიცი, როგორც სიმბირიდან გამოვიქეცით, აქედანაც რომ წავსულიყავით სადმე. სად? არ აქვს ამას მნიშვნელობა. ვერ ხვდები, რატომ უნდა გავიქცეთ, კაცო? მათემ, მე შენთვის რომ მეთქვა, აქ საშიშია, შეიძლება მოუკვდეთ და დავტოვოთ აქაურობა თქო. რა დროს თავგანწირვა, რა დროს ბრძოლა, ახალგაზრდები ვართ და ჩვენ თავს მივხედოთ თქო. აი მაშინ ასიზავდი. უარს კეთყოთ. რატომ? იმიტომ რომ აქ დავიბადე, აქ გავიზარდე, ამენაზე ვაპარაკო და ამენაზე ვფიქრო. აქ არის ჩვენი ადგილი და მინდა რომ ჩვენმა ბავშვებმაც აქ აიდგა. სუსტად მაგიტომ დავთანხმდი ამ საქმეს. მაგრამ საშიშია. საშიშია ყველასთვის, მათე. ცი. ეს კაცები თითქოს უფრთხილდებით ქალებს და აი ამიტომ არიდებთ ყველაფერს. არ არის ეგრე. ეგრე. საფრთხე ყველასთვის ერთია, კაცისთვისაც და ქალისთვისაც. კი. მაგრამ ხოცადე არ გამოვიდა. გამოვა. გამო. მე ჩემ საქმეს გავაკეთებ და დანარჩენი უკვე თქვენიც. და მე რომ მეთქვა? მოდი გავიქცე თქო, რა სიზამდე. წამოვიდოდი. შენ ამას არ მეტყობ. შენც ისეთი ხარ, როგორც დანარჩენები. მამაცი და ერთგული. რიგოლმა შეხვედრა დამინიშნა.